მოგესალმებით, დღეს 6 მაისია უყურებთ კურიერს 10 საათზე, ახალ ამბებს მარიკა გოცირიძე გაგაცნობთ. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ მხარი დაუჭირა მეგობარ აქტს. კანონპროექტი მოიცავს სანქციებს საქართველოს ოფიციალური პირების მიმართ. საქართველოს ანგარიშ ვალდებულების გამძლეობისა და მოუკიდებლობის შესაძლებლობის მობილიზებისა და გაძლიერების აქტს მხარი პალატის 433 კონგრესმენიდან 359-მ დაუჭირა. წინააღმდეგ წავიდა 42 კონგრესმენი, 42-მა კი კენჭისყრაში მონაწილეობისგან თავი შეიკავა. აქტის განხილვისას სიტყვით გამოვიდა 5 კონგრესმენი, მათ შორის რესპუბლიკელი Warren Davidsoni, რომელმაც კანონმდებლებს მოუწოდა მხარი არ დაეჭირათ მეგობარი აქტისთვის. შეგახსენებთ, აქტის შემდეგ ეტაპზე სენატმა უნდა დაამტკიცოს, საბოლოო გადაწყვეტილება კი კანონპროექტთან დაკავშირებით შტატების პრეზიდენტს ეკუთვნის. მადლობელი ვარ ამ კანონპროექტის ორპარტიული მხარდაჭერისთვის. ის ორპარტიულია, მხარს უჭერენ რესპუბლიკელები და დემოკრატები. ის ასევე ორპალატიანია სენატით და წარმომადგენელთა პალატით. მეგობარი კანონპროექტი ხელს უწყობს საქართველოს რესპუბლიკის ძალიან მამაცი ხალხის ინტერესებს. სამწუხაროდ ქართული ოცნების არალეგიტიმური რეჟიმი ხალხის ნებას ახშობს. ცდილობს ქვეყანა ჩვენს მოწინააღმდეგეებს მიყიდოს. მათ შორის პრაქტიკულად უთმობს შავი ზღვის პორტს ჩინეთის კომუნისტურ პარტიას, რომელიც ქართველი ხალხისთვის უნდა იყოს. 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ მათ უარი თქვეს ამერიკული კომპანიების შეთავაზებებზე მათი სტრატეგიული პორტის მშენებლობისთვის და პორტი გადასცეს ჩინეთის კომუნისტურ პარტიას. რეჟიმი ყოველდღიურად ავრცელებს ანტიამერიკულ პროპაგანდას, ადანაშაულებს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის მაღალჩინოსნებს, მათ შორის პრეზიდენტ ტრამპს და ძალიან დაფასებულ სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეს, ჯიმ რიშს კორუფციაში და დიპ სტეითის მარიონეტად ყოფნაში. ეს კანონპროექტი ითვალისწინებს სანქციებს ქართული ოცნების მაღალჩინოსნების წინააღმდეგ მათი უკანონო ქმედებებისთვის. ის ასევე ითვალისწინებს უფრო ძლიერ ორმხრივ კავშირებს მას შემდეგ, რაც საქართველო მისი კონსტიტუციისადმი ერთგულებას დაუბრუნდება. მე მოუწოდებ ამ კანონმდებლობის მხარდაჭერისკენ საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ხალხის საერთო სარგებლისთვის. ეს არის მცდარი მიმართულების კანონპროექტი, ჩვენმა კოლეგებმა უარი უნდა თქვან ამაზე. ამერიკელმა ხალხმა არ გამოგზავნა აქ იმისთვის, რომ ამერიკის უსაფრთხოების ფარი მსოფლიოს მეტ ნაწილზე გავავრცელოთ. ჩვენ არ გვჭირდება ჩავერთოთ ყველა კონფლიქტში, რომელშიც გვიწვევენ და რა თქმა უნდა არ გვჭირდება დამატებითი კონფლიქტების ძიება. ჩვენ შეგვიძლია საქართველოს ხალხს წარმატება ვუსურვოთ ისე, რომ არ გავაფართოვოთ ჩვენი ვალდებულება, ევროპის თავდაცვითი ძალა. ეს არის არასწორი მიდგომა ეროვნული უსაფრთხოებისადმი და ეს ასევე უფრო აქვეითებს ჩვენი სანქციების რეჟიმის ეფექტურობას. მე ვფიქრობ, რომ ეს არის საშინელი იდეა. მე, ჩემი ამომრჩევლები ვფიქრობთ, რატომ ვაკეთებთ ამას იმ საქმეების სანაცვლოდ, რომლებზეც ჩვენი კამპანია ვაწარმოეთ. ამ კანონპროექტს ვეწინააღმდეგები და მოუწოდებ ყველას ასე მოიქცეს. მეგობარი აქტის კენჭისყრას უკვე მოჰყვა შეფასებები ოფიციალურ თბილისში. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ აქტი მიკერძოებული ხასიათის არის და ის საქართველოში არსებულ რეალობას არ პასუხობს. საზოგადოებას შევახსენებ, რომ ამ აქტის ჩვენ მტრულ აქტს ვეძახით, ვინაიდან იქ მეგობრული არაფერი არ წერია. ბატონი ვილსონი არის ამ ყველაფრის ავტორი. ბატონი ვილსონი მოგეხსენებათ, როგორი ოდიოზური პიროვნება არის, ლობისტი, რომელიც გამოიკვეთა, რომ მაგალითად ინაუგურაციის დროს ბილეთებით ვაჭრობდა, იქ კიდე რაღაცა დროშებით ვაჭრობს. ყველანაირი საფუძველი არსებობს იმისთვის, რომ ამ პიროვნებაზე ჩვენ ვისაუბროთ, როგორც ჩვეულებრივად ნაციონალური მოძრაობის ლობისტს. ეს აქტი შეიძლება ითქვას და მისი შინაარსი როგორითაც ის არის წარმოდგენილი, პირდაპირ არის ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების შეურაცხყოფა. ეს აქტი მეგობარი შეიძლება იყოს რადიკალური დაჯგუფებებისთვის, თუმცა ფაქტია, რომ მასში მოყვანილი შინაარსი აბსოლუტურად შორს არის მეგობრობისგან და ის 180 გრადუსით შორდება იმ რეალობებს და იმ სამართლიანობას, რაც საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან არის დაკავშირებული. ხვალ 7 მაისს ქართული ოცნების ყრილობა ჩატარდება, სადაც პარტიის ახალ თავმჯდომარეს აირჩევენ. ასევე განახლდება პოლიტიკური საბჭოს შემადგენლობა, რომელიც ყრილობაზევე დამტკიცდება. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ხვალინდელ შეხვედრაზე ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებსაც განიხილავენ. ეს არის მე-9 ყრილობა ჩვენთვის
და ამ ყრილობის დროს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა პირველი რომ გადავახალისოთ პოლიტსაბჭო, ავირჩიოთ ახალი ხელმძღვანელობა, ასე ვთქვათ. მეორე მხრივ იქნება შესაძლებლობა რომ ჩვენთვის და მოსახლეობისთვის აქტუალური თემები განვიხილოთ და დავგეგმოთ, ვიცით რომ მოახლოებული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ბუნებრივია ამ ჭრილშიც განვიხილავთ ჩვენ პარტიულ გადაწყვეტილებებს, რომ მაქსიმალურად მომზადებულები, გამართულები, კოორდინირებულები შევხვდეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს. ქართული ოცნების როგორც მმართველი პოლიტიკური ძალის კურსი იქნება კვლავაც ერთმნიშვნელოვნად დაფუძნებული სახელმწიფოებრივ, ეროვნულ ინტერესებზე და ჩვენ ბუნებრივია ვიქნებით ერთგულნი ბოლომდე იმ სულისკვეთებისა, რომელიც არის მიმართული სახელმწიფო სუვერენიტეტის განმტკიცებისკენ, ქვეყანაში ეკონომიკის ზრდისკენ და სხვა იმ მნიშვნელოვანი რეფორმებისკენ, რამაც საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანი და ხელშესახები სარგებელი უნდა მოუტანოს ჩვენს საზოგადოებას. უკრაინაში ომი გრძელდება, რუსული ძალების თავდასხმის სამიზნე გახდა ხარკოვი. ქალაქში აფეთქებებია 20 ლოკაციაზე დარტყმა დრონებით განხორციელდა. დაშავებულია 4 ადამიანი. მასშტაბური ხანძარია კიევის რაიონში მდებარე ბაზრობაზე განადგურებულია კერძო სახლების საწარმო და სავაჭრო ცენტრი. იერიშის სამიზნე გახდა ოდესაც დაიღუპა 1 ადამიანი, დაზიანებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა. თავდასხმაზე საპასუხო იერიშებს ახორციელებს უკრაინაც. რუსული მედიის ცნობით მოსკოვის თავზე 19 დრონი ჩამოაგდეს. ამ დროისთვის არ ფუნქციონირებს მოსკოვის არც ერთი აეროპორტი, გარდა ამისა შეფერხება იყო რეგიონებში მდებარე აეროპორტებშიც. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი აცხადებს, რომ პუტინის მიერ 8-10 მაისს გამოცხადებული სამდღიანი ზავის შეთავაზება ძალიან ბევრია იმასთან შედარებით, თუ საიდან დაიწყო მოლაპარაკებების პროცესი. დონალდ ტრამპი იმეორებს, რომ უკრაინის წინააღმდეგ წარმოებულ ომში ყოველდღიურად უამრავი ადამიანი იღუპება და მისი პრეზიდენტობის შემთხვევაში ეს კონფლიქტი არასდროს დაიწყებოდა. როგორც იცით, სულ ცოტა ხნის წინ პუტინმა ცეცხლის სამდღიანი შეწყვეტის შესახებ გამოაცხადა. ეს ძალიან ბევრია იმის გათვალისწინებით, თუ გვეცოდინება საიდან დავიწყეთ. ჩვენ გვყავდა პრეზიდენტი, რომელიც 3 წლის განმავლობაში არ დალაპარაკებია პუტინს. ეს ის ომია, რომელიც არასდროს უნდა მომხდარიყო. ძალიან იმედგაცრუებული დარჩებით, როდესაც გაიგებთ, რომ რეალური მსხვერპლი გაცილებით მეტია, ვიდრე გამოქვეყნებული ციფრები. ნავთობის ამჟამინდელი ფასის გათვალისწინებით რუსეთში ნავთობის ფასი დაეცა. ამიტომ ვფიქრობ, რომ კონფლიქტის მოსაგვარებლად კარგ პოზიციაში ვართ. ომი გრძელდება ახლო აღმოსავლეთში, სახალმა იემენის საპორტო ქალაქებში ჰუსიტების ინფრასტრუქტურაზე სარაკეტო იერიში მიიტანა. დარტყმების შედეგად დაშავდა 21 ადამიანი. ქალაქში მდებარე პორტზე 10-ზე მეტი დარტყმა განხორციელდა, ასევე იერიში მიიტანეს ცემენტის ქარხანაზე, სადაც ახლა მასშტაბური ხანძარია. მედიის ინფორმაციით ისრაელმა იემენზე სარაკეტო იერიშები ამერიკის შეერთებულ შტატებთან კოორდინაციით განახორციელა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამერიკის ავიაციამ იერიში იემენის დედაქალაქ სანას მიმდებარედ განახორციელა. შეგახსენებთ, გუშინ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა პირობა დადო, რომ აეროპორტზე განხორციელებული თავდასხმას საპასუხო ქმედება მოჰყვებოდა. რუმინეთის პრემიერ-მინისტრი გადადგა. მარსელ ჩიოლაკუმ მთავრობის მეთაურის პოსტი მას შემდეგ დატოვა, რაც მისი პროდასავლური კოალიციის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში ვერ გადავიდა. ცნობილია, რომ მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრები თანამდებობას დროებით შეინარჩუნებენ, სანამ ცნობილი გახდება საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის შედეგები. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს გიორგობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა ტარდება. გიორგობის დღესასწაული წელიწადში ორჯერ აღინიშნება. 6 მაისი წმინდა დიდმოწამე გიორგის აღსრულების დღე, 23 ნოემბერი კი მისი ბორბალზე წამების დღე. წმინდა გიორგი ნამდვილად განსაკუთრებული და გამორჩეული წმინდანია და საქართველოს ისტორიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. 1000-ობით და 10,000-ობით ტაძარი და ნიშია მის სახელზე აშენებული. ისე შეიყვარა ქართველმა ერმა და სულაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ვიცით რომ წმინდა გიორგის ჩააბარა საქართველოს ეკლესია. ყველა ტაძარში აღევლინება საზეიმო წირვები, სამების საკათედრო ტაძარში წირვა დაიწყება 10 საათზე. გილოცავთ რაღაც დაესწრათ. რუსთავში უამინდობის მიუხედავად სრული ანშლაგით დაიხურა ქორეოგრაფიული კონკურს ფესტივალი ქართული. დასკვნითი ღონისძიება ზვიად ბოლქვაძის და რანინელების კონცერტით დაიწყო და დაჯილდოების ცერემონიალით დასრულდა. ფესტივალის გრან-პრი რუსთავის ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა ჯავარმა აიღო. პირველი და მეორე ადგილის მფლობელები კი იბერი და კეღოშვილები გახდნენ. რუსთავის მერიის ფულადი ჯილდო 10 სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულ ანსამბლებს გადაეცათ.
რუსთავის ფესტივალი ქართული ყოველ წელს გაზაფხულზე უმასპინძლებს ხოლმე ქართულ დღეებს, სადაც ქორეოგრაფიული ანსამბლები იღებენ მონაწილეობას. 60,000-მდე მაყურებელი ყავდა, 3,000 მონაწილე და დარწმუნებული ვარ, რომ ის გამარჯვება, რომელიც წელს ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა მოიპოვეს, იქნება мотиваცია იმისთვის, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო აქტიურად მიიღონ მონაწილეობა. 10-ვე ნომინაციაში გამარჯვებულს ულოცავამ არაჩვეულებრივი შედეგის დადებას, აი ამ ფესტივალში მონაწილე თითოეული ადამიანიც არის გამარჯვებული. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ ტრადიცია ფესტივალებისა რუსთავში დამკვიდრდა და დაფუძნდა, ამას გვაჩვენებს და ამის მაჩვენებელი არის ის შედეგები, რაც აი 2025 წელს ამ ფესტივალის განმავლობაში ჩვენ ნახეთ რუსთავში, ეს არის დაახლოებით 60,000-მდე ვიზიტორი და გულშემატკივარი. საქართველოს ჰოკეის ნაკრები სამშობლოში დაბრუნდა, მათ მსოფლიოს ჩემპიონატის მეორე დივიზიონის A ჯგუფში გადაინაცვლეს. ეროვნულმა ნაკრებმა მსოფლიოს ჩემპიონატის მეორე დივიზიონის B ჯგუფის ბოლო მატჩი ტაილანდი დაამარცხა ანგარიშით 15-1. საქართველოს ნაკრებმა ჯგუფის ყველა მატჩი მოიგო. საქართველოს ნაკრები ახალ ზელანდიაში სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით იმყოფებოდა. ველოდით ამ შედეგს ნამდვილად, იმიტომ რომ ვემზადებოდით ყველანაირად, რომ ეს შედეგი გამოგსვლოდა, ესე რომ ვთქვათ, რა ვიცი, ყველაფერი ჩავდეთ, რაც შეგვეძლო ამ მომზადებაში და საბოლოოდ შედეგი გამოიღო და დავიკავეთ პირველი ადგილი. მომავალ წელს ჯერჯერობით არ ვიცით, მაგრამ თვის ბოლოს გადაწყდება, სტარტდება შემდეგი დივიზიონი, რომელიც გახლავთ მეორე A დივიზიონი და მომზადებას დავიწყებთ ალბათ სავარაუდოდ სექტემბრიდან. ყველა თამაში იყო რთული, მსოფლიო ჩემპიონატზე მე ბევრჯერ ვთქვი, რომ არ არსებობს სუსტი გუნდი. რა თქმა უნდა, ახლა მაყურებლის თვალით დანახული ბულგარელთან თამაში ალბათ ყველაზე რთული. დავიწყეთ უკვე მომზადებას შემდეგი მსოფლიო ჩემპიონატისთვის და ზედა დივიზიონში წარმატების მისაღწევად. ისტორიული წარმატება მსოფლიო თასზე. პირველად ქართველმა მხატვრულმა მოცურავემ მსოფლიოს თასზე მედალი მოიპოვა. კანადაში მიმდინარე ჩემპიონატზე მარია ალავიძემ შეასრულა თავისუფალი სოლო პროგრამა და ქვეყანას ვერცხლის სინჯის მედალი მოუტანა. წარმოუდგენელი იყო, მაგრამ მაინც მიზნად მქონდა ყოველთვის დასახული მედლის აღება. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი გამოსვლით, ჩემი თავით. შემდეგში კიდევ უფრო მეც უმუშავებ, რა თქმა უნდა, რომ კიდევ უფრო მეტი და უკეთეს შედეგი იყოს. ძალიან დიდი ემოციები იყო ეს მეორე ადგილი. რა თქმა უნდა, ჩვენ სულ ველოდებოდ საპრიზო ადგილს, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო, არ გამოგვდიოდა ეს ამბავი და როგორც იქნა, ბოლოს და ბოლოს ჩვენ მივაღწიეთ ჩვენსაც და იმედია სულ წინ და წინვევლით. ჩამოყალიბებული სპორტსმენია. აი რასაც ნიშნავს სპორტსმენი, თავისი რეჟიმით, თავისი კვებით, ყველაფრით აბსოლუტურად მე დარწმუნებული ვარ, რომ უკვე წელს გვექნება ევროპის ჩემპიონატზე მაღალი სინჯის მედალი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენს ვებგვერდზე. მე ამით გემშვიდობებით, კურიერი 12-ზე უკვე თამარ ურუშაძესთან ერთად დაბრუნდება.